ბუ. ეხლა იმ ხალხისთვის წერა ვიდეოს, ვინც ვერ შეირგო, ეს ფეგბურჩი მოგება და ვინც დღემდე შოკი არის, რომ რომ owiget, რომ შოკი რო არის. ტიპები რომ ვენიტანენ იმას, რომ ამაზეა ფეგბურთი თურმე ძალიან მაგარი არ არის რა. ესე იგი მე რა მაინტერესებს ისე იმ ხალხს უთხრა რო დადექით და ამ ფეხბურთის გამო კუდიანს მიწოდებთ და რაღაცა ისე დებილობებს აკომენტარებთ ხო? ანუ ქართული ქართwens გადააეკიდა ფეხბურთის გამო და ვიღაცებ მოიყვანეს რაღაცა მღდლების ვიღაცების გამონათქვამები რომ ამან ეს ამ დროს ეს თქვა რომ ესე იგი ფეხბურთში მოიგებდით და ხალხო კენ მართლა დაგაშტერეს ხალხო? ანუ ესე როგორ გამოშტერდით ყველანი რა? და რა ხან ფეხბურთი მოიგეთ, აწი აშენდებით, რა გაგვიჭირს, ხო? და ვისაც შეგე გინდათ შეირგეთ, მე რას მიყურებთ? გამაგებინე. ჩემს ლაივებში ან ჩემს კომენტარებში რა გინდათ? თუ ეზე მაგ რა ზეიმობთ? ჩემთან რა რა გინდათ, მითხარი. მე რო ვცერ ამ კრიტიკას თქვენ რა გინდათ? ვერ ირგეთ? თქვენ გინდათ რომ მე მე თქვენ თქვენ არი დებილი გავხდე, თუ რა გინდათ ვერ გავიგე. სახელმწიფო მოიგო და შეძლებს რომ ახლა გავიდეს ევრო ევროკავშირზე, ხო თუ ევრო ტურში? და მე რა რა იქნება მაგიდი რო ძალიან მაგრები ვართ ქართელები მაგითი თუ რა არის აი გამაგებინეთ ესე კი არ გამაგებინეთ რომ შეიძლება არ გიხარია ქართელების გამარჯობა და ეგრე კი არა შეიძლება კუდიანონ და ეგეთი რაღაცები კი არა ხალხო გამაგებინეთ რა არის ამაში საინტერესო და ამაში ესეთი საზეიმო რომ ორი დღე ਵღარ მოર્ચეთ ზეიმს გამაგებინეთ, ერთი, შეგიძლიათ კომენტარი დამიწეროთ. აი, ამიტომ და ამიტომ აწი საქართველოს გაბწკინდება, აწი საქართველოს ექნება იმის საშუალება, რომ ეს ხალხი გამოსწორდეს, სამართალი დამყარდეს საქართველოს. დამიწერეთ კომენტარი, rame, ნორმალური ხო შეიძლება, რომ შემაყვაროთ ფეხბურთი და არე უფრო არ შემაძულოთ. ჯერ ეგერდეს ბავშობიდან ვერვიდან ფეხბურთს, აი, ვერვიდან ორგანულად. და ეხლა კიდე ის ხალხი დაემატა, ვინც ფეხბურთის გამო ადამიანს შეურაცხყოფს რომ არ გიხარია, არ მიხარია ხალხო, რა არის ამაში სასიხარულო? მოიგეთ და მოიგეთ ჩეულებრივი სპორტი არის, რომელშიც აგერ ჯიუდოშიც მოიგეთ და ყველა ბევრ სპორტშიც მოიგეთ, მაგრამ ეს რა არის ხალხო? რა გადაჭარბებული ეს არის, რა ქვია? უнахარმარანახავ ეგეთი რაღაცა გამოგივიდათ რა? შეიძლება ამ ორი დღე ესე გიჟებივით ზეიმობდეთ რაღაც სიסულელეზე? მოვიგეთ, მოვიგეთ, მე რა, აჰა, რა? რა მოხდება? აწი ვითამაშებთ ევროტურში? სოფლიო მასშტაბით. ხო, შევეჯიბრებით და რა, მე კიდე მოვიგებ წა კიდე მოვიგებ და ტაშპანდურა გექნება, გავიმარჯვებთ და რა კარგია სპორტში მაგრები ვართ, ხო? რა გეშველებად ხალხო რა გეშველებად ესეთ ხალხს ვინც აი ესე დაბრმავდა რა გაიხედეთ სოფლიო მასშტაბით რა ხდება რა დროს ცეკვა აი ვიღაცა კვარაცხელიაც აცეკვებენ და აი იმ ხალხს აცეკვებენ ფეგბურთი მოიგო ხალხო ფეგბურთი რამე ისეთი ხوار მოიგო ფეგბურთია ხალხო რა და გაჯერეს ესეთი რო ესეთი მნიშვნელოვანია ეს ფეხბურთი ყველა ეს გულის ამრები სპორტია რო იchodეთ ეგ ფეხბურთი რა დაზდებს ამდენი კაცი ერთბურთს მეოიცი რა ანუ ვისმეც მითხარით, რომ აი ამიტომ ეს არის კარგი, ეს აი ესეთი რაღაცა, ეხლა, ეხლა უკვე ვсё, ესეთი ხალხი გვეყოლება, ფეხბურთელები დაიწორტნებიან, ეხლა საქართველოს გაა წაიყვანენ ფეხბურთელებს საქართველოსოდან, ძალიან მაგარი ფეხბურთელები როყოს მოიგეს, მოიგეს, მოიგეს. მე თिसाქნა არა გაქვთ ესე იგი, ქართულებს, ხო? არა გაგვთ, ესე იგი მეტისა, მეტი სადაردებელი არა გაგვთ. გასაგებია რომ მეტი სადაردებელი არ გქონიათ. მესმის რომ მეტი სადაردებელი არ გქონია და აწი სუ ფეხბურთში გაგიმარჯოთ ღმერთმა რა. ეს ხო გამოშტერდა ბიჭო რა კუდიანს მიწოდებს იმის გამო რომ ჩემი აზრი გამოვთქვი ამ ფეხბურთის თან დაკავშირებით რა გინდა შვილო კუდიანი თავადხარ თუ ვერ გაიგე რა მინდა რომ ამითი გამოვთქვა თუ ის ვერ გაიგე კუდიანი კი არა კუდიც არ გაქვს და არ ტრაკი გაქვს საერთოდ რა ტრაკიც კი არ გაქვს ეს ამის დამწესს მოდი გასწავლოა კიდე. რა უნდა მასწავლო ლაპარაკი? როგორ უნდა ისწავლო ლაპარაკო? შენ ისწავლე ჯერ ლაპარაკი, შენო, ერთი სიტყვა არ გამიგა შენი. ორი დღე ვცდილობ ამოხსნან რა საწინააღმდეგო გაქვს, მაგრამ ჩა თონიკი წაიქხე კომენტარები და ნახავ. ძალიან ამაზრზენია რა ჯერ ერთიც 8:30 ტიპები ვერ დაოყდნენ რა ტიპები ვერ დაოყდნენ 8:30 და აი ესეთი რაღაც ბანალური რაღაც ის ის უხაროდა და 2:30 სიგნალებს აძლევდნენ და მე რა კიდე მე ეხლა დღეს კომენტარებში რეებს მიკომენტარებთ ხალხო არენორმალურები ხარ თუ რა გჭირთ მთელი ღამე შეიძლება ესე გიხაროდეს რაღაცა უბრალო ფეხბურთის მოგება? თორიკ ეს ნორმალურია, რომ მთელი ღამე გიხარია ფეხბურთის მოგება. ეს არანორმალურობაა, მე თვითონ ეკითხავ არანორმალურობაა რა. და რა გიხარია თორნიკე ის მითხარი, აი ჩამერთე, თუ გინდა ჩამერთე. აა აი რა გხარია გამაგებინე და ეხლა რა მოხდება? ამის მერე აწი საქართველოსი აშენდება და ის ხალხი რომელიც შველას ითხოვს, ეშველება rame? რა აი რა აი თელი ღამე საზეიმო რა არის ამაში? убраlot feghburchi moviget. Da ra eseti eseti banzebi viqavit, ro ver vigebdit da ekla moviget da aba mteli ghamevi ze imots, u ra anu ra ra iqo ak eseti gasakhari chveulebrivi sportia. Moige sheirge, bicho. Esi argize imia ragatsa arviji, ra argize imia. Ra unda gveze imas, saze imo araperi ar konda sakarteloshi. საქართველოს ისტორიაში პირველად გავედით ევროპის ჩემპიონატზე ხალხს რომელსაც გვიყავს ფეხბურთი და სპორტი ჩვენთვის დიდი ზეიმია გასაგებია რომ პირველად გავходим მაგრამ პირველად ჟერგეთს არ გასულხარ მაგრამ აა მთელი ღამე შეიძლება ეს გიხაროდეს ადამიანს ფეხბურთელი ფეხბურთელი ხარ ესე გიხარია შენ თუ არ მოგწონს იმას, ხო არნიშნავს, რომ სხვა მარიზე იმ იზე იმ შილო, მაგრამ თელი ღამე შეიძლება რომ ამ სიგნალებს აძლევთ ხალხს ძილი უნდა. ეს ამ ცხორებაში არა. როდის გავედით აბა ევროზე? ანუ ევრო ევროზე რო გავედით? ეხლა, ეხლა, ეხლა ნახე ევროზე გავალთ, ევრო ასპარესზე და მე રે რა როცა ავაგებთ მე რა უნდა ვიტიროთ? მე ღარი, აი გამაგებინე ერთი მთელი ღამე საზეიმო, აგ რა არის? მე გავიგებდი მთელი ღამე გვეზეიმა, ჩვენ რომ საქართველოს დამოუკიდებლად გამოგვეცხადებინა რუსებს გამომყოლიყავით, ჩვენი ჩვენი სახელმწიფო საპატრიარქო საპატრიარქო სუვერენიტეტი მოეპოვებინა და ეს ეს გამეხარებოდა და მთელი ღამე ვიზეიმებდი მაგრამ ფეხბურთის მოგებაში კარგი რა ფეხბურთი ფეხბურთი ბიჭო ფეხბურთის დიდი მოყოლა არასდროს ყოფილა არასდროს მიყურებია გუშინ ყველა უყურებ და მინდა არ მინდა მეც გადაამდებია mets momitsi aqureba magram emotsiebi gadamdebia ese zalyan gadmom gadmomdebia emotsiebi kinağa mgulma damartqa tsukhel sanam gols gaitadre nu tu es mevart kodes chemsoze ubneboddi azartuli tameshebi ar aris religiuri didi khania vitsi da qoveldis vambobdi magram tsukhel qela ertad gada ვიდიეთ ხოდა უხელ ყველას ერთად ჩაგავლეს ხელში ყურებსში ხელი პეხბურტის დიდი მოყარული ხოდა ეხლა ნახე ეს ბარტელები შეიძლება რომ مشტერებული იყვნენ ამ ეკრანზე ხლა უარ ესეთ მიაშტერდებიან და სულ გამოშტერდებიან და მე დადეგი და იყვირეს ამართალისად არისო და სამართალი ტრაქშია ფეგურჩი ამ შემთხვევაში ვერ იყөтება ჩვენი აზრები და აზი არ არ აქვს ჩვენ სიტყვა პასუხს თორნიკა არც მინდა მაგაზე კაცო გეკამათო შენ კი არ გეკამათები შენ ნახე რა რაკომენტარები დამიწერა ეს კუდიანი ხარო და არ გიხარიაო და ბიჭო რო არ მიხარია თქვა თქვადა არ მიხარია ხო იცواد არ მიხარია და ამისათვის კუდიანი უნდა მიწოდო ანუ ხალხი აზრზე ხარ რა დონეზე დაიყვანეს რომ ფეხბურთის გამო მოყასი მოყას შეურაცყოფას აყენებს. შენ თუ გიხარია ვიღაც ახარ ხო აი ვიღაცები დამიწერეს შენ შეგვარგეო კაცო ჩემ კომენტარებს რას უקורებს შენ თუ გიხარია გიხაროდეს მე რა შუაში ვარ ჩემი კომენტარები და ჩემი აზრი შენთან ესე იგი არ გიხარია და გინდა რაღაცა მოჩვენებითი სიხარული მოაჩვენო ხალხს რომ გიხარია ვიზაც უხარია, ნეგატიურ კომენტარებს არ უყურებს საერთოდ. იმას უხარია და შოუ თავისი ხარულშია. ხ ანუ ვიზაც მოჩვენებით უხარია, იმას უნდა რომ ყველა ყველა უხაროდეს და აბა ის არ უხაროდეს თავში ჩაარტყავს. ჰოი გი კომენტარები ძალიან ძუდია. მაგაში ნამდვილად გეთახმები. ხო და მაგან გამაღიზიანად, თორე სხვაм კი არაფერმა. კარგი, აი თქვათ, ადამიანს არ უხარია, ხო? არ უხარია და მთელი ღამე უკვე რა ხდება? კაც ვერ დაოკდა ეს ხალხი და გაიგორა ფეხბურთში მოგვიგია თურმე. და მთელი ღამე სიგნალები და სიგნალები და მე კიდე ამ კომენტარებში რა ხან ფეხბურთის ფანი არ ვარ და ფეხბურთს არ უყურებ. რა, ძუდი rameა? ვინც უყურებს, უყუროს და შეირგოს თვითონ ამ Facebook-ში რაღას იყურება, გამაგებინოს. ხო მოიგო ფეხბურთში, ხო? ხო იჩიშ რა მოიგო? და რა რა უნდა, ეხლა მაგალითად ვიღაცამ არ ჩემნარი კომენტარი დაწერა. უნდა დააჯვას თავზე? თუ ხელ ერთი საათის მერე დავbrundit ჩაულებრივ რეჟიმს. ყოჩაღ, რა თქونه. შეwarts თვალისინადლია. აზარტული تამაშები მართლა არ არის რელიგიური, ხო? ნუ. გაორება გვჭირს გეურებით რა, გაორება გვჭირს. ერთი მხრივ ძალიან მაგარი მართვადებლები ვართ, საქართველოს გაუმარჯოს, პატრიარქს გაუმარჯოს, უწმინდეს გაუმარჯოს მეორე მხრივ აა პეხბორჩი შემოგევლა გენაცოლე გავიმარჯვოთ. გაორება გჭირს მაგარი რა აა ხო ანუ ჩვენ ისიც გინდა ორივე ბატონს ერთად wemსახუროთ ორივე ბატონს ერთად wemსახუროთ კი ბატონო wemსახურეთ ბрат ბაზარი არ არის სიმართლე თვალი სინათლე აזרთ ხო მოკლედ ერთი სიტყვით ხალხო ვინ შეიძლება აიტანა ჩემი ნეგატიური კომენტარები იმასთან დაკავშირებით რომ რა გაგიხარდათ მეთქი ესეთი რომ თელიღამე ვერ დაიკდით აი აქედან ჩემენ ლაიფებში დანახული არ დაგიнахოთ რა არ დაგიнахოთ რომ ჩემ ლაიფებს უყუროთ არაფერი არ გასაკმებად ჩემ ლაიფებში მეგობრებო, მეგობრებიდან დამტოვეთ წადით ბავშერა. ვინც ვერ აიტანა ისო, ჩემი პოზიცია გამოვთქვი ამაზე დაკავშირებით და ვინც აიტანა კიდე ჩემი თავი შემოგელოდოთ. გავაგზავნებ ლაივებს, აგერ ჯირითიდან მოვიდივარ და მშვენიერ ხასიათზე ვარ. ხო, მм. არ ვიცი. მესმის რომ დაგიמורჩილეს, დაგიმონეს, აა დამოკიდებული გაგღადეს ყველაფერზე, აბსოლუტურად ყველაფერზე მესმის, გითანაგწნوبت. ესეთი ცრუ გამარჯვებით მოიდივართ 200 წელია გეოგრაფიასა და ისტორიული აა ცრუ სირთულის სირთულით გვათარებენ კოოპერატივი ვართ კონ ლომენტარის ნაბიჯრების ეკონომიკის სარე სარეცხის მანქანა ეკოლოგიური კატასტროფა აა გამიგცა ეკოლოგიური ეკოლოგიური კატასტროფები გველი 100 წელზე მეტია ენერგო რესურსი კავკასიის გზისა და მარგანეთ ქვანახშირის ნავთობის 97 გადის და არ შეიძლება გაიხარო ჯიგარი ხარ ახლა ამას ვინ შაც ვინ წერ ხო არ გიცნობ მაგრამ აი ზუსტად გაარღვი რა ზუსტად მივყვირივით თქმაც მინდა ამ გადისა არ ჩერდება 가카초ა კავკასიონს დაზრული აქვს ინასარიძე ასეთი ძრო გამარჯვებით სახსა და ბუნებას გვიჩანაგებენ ესეთი სირები ნაბიჭრები არენებზე ამარჯვინებენ და ყოველფერში გუზარცავენ აგენტურაც ძრო გამარჯვებებია სულ ეხლა მსოფლიოს ეკონომიკის გზაზე ნაზრი ნაზარცვის გზის ქვეყნებს მართმადიდებლებსა მართმადიდებლებსა მარილით massacroებულებს დაატაკებენ ერთმანეთს დღე réveillé in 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 inasarice თუ უგზარი გოგლიძე აი მაгазиე მაქვს რა ამეთ საუბარი ხალხო ქueყანა გვენგრევა თავზე რა. აა ყველაფერს გძარცავენ ოქრო აქედან გააქვს, მარგანიტი ეხლა გავიგე რომ აქედან გააქვს. აა კიდე რა გააქვს? მიცა აქედან გააქვს, ნოყიერი მიცა. ა კიდე გააქვს, დარიშხანიი აქედან გააქვს. ყველაფერს ანგრევენ, ყველაფერს გვინგრევენ და ჩვენ მზეイ მომდით, კი ვიმარჯეთ, დი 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 დი. ბიჭო, თავზე გვენგრევა საქართველოს და რა მაგარია ხო, რომ ფეხურში გავიმარჯოთ. ვიღაცა იტყვის ერთ რამეში მაინც გაგხვახარეო. აი, გაიხარეთ, ხალხო, gahkharebulebi იყავით, მაგრამ აა თუ ერთობა შეგიძლიათ თურმე, ერთობა შეგიძლიათ, ხო? რატო იმ საქმეში არ ვერტიანდებით, საქართველოს რომ მართლაც აადგება? თუ გგონიათ, რომ ფეხბურთი გაგوامარჯვებინებს ყოლაფერში და ფეხბურთი გაგვატანინებს, აგ ფეხბურთი გადაგვარჩენს. ეს ქვეყანა რო ურიებს მიაქვს და ეპატრონენ ჩვენს ისტორიულ ა ტერიტორიებს და თვითონ გა თვითონ იჯიბავენ ფულებს, იქ ხალხი, მისული ხალხი და თვითონ ყველაფერს გიტრიალებენ ყველაფერს. დედასაც გიტრიალებენ, ой, ძოდეთ და თქვენ ზეიმავთ ბეღბურთისთვის. ოკეი, ოკეი. ოკეი. იზეიმეთ, რა პრობლემაა, брат. საზეიმოდ გვაქვს აკმე. ქვეყანა გვენგრევა. აცი წელია მარგანეცი ნავთობის 97 გადის გზას და ყოველ ფერს იყენებენ. ਇჭი რა არის ნუ გზარ მე ვხდები რომ როგორ დაიמורჩილეს ეს ქვეყანა მე ვხდები რომ ამ ქვეყანას გადაშენა არ უწერია. ეს ქვეყანა ტაშფანდურაში აცხოვრეს როგორც აქამდე ისტორიულადაც ეხლაც სხვათა შორის აი ისტორიაშიც თუ დაუკვირდებით ბევრი ახსენებს რომ ქართველებსო, მ განგი კეთილი სიტყვა უთხარიო და მე რე იბატონეო რა. აი ესეთი ესეთი ხრიკებით, ესეთი გზებით, როგორც ჩანს, მართლა ચાიიგდეს ხელში და ეს იმისი არ იყოს გუშინ ზუსტად აი თემატური ფილმი იყო რა. დიუნში როგორც არის. მ ესე იგი არის რა. ომი ომია, ინფორმაციული ომია. ინფორმაციული ომი არა, საქართველოს გადაჭენა აღარ უწერია, მეგობრებო, შეო დაივიწყეთ. თქვენ დაივიწყეთ, რომ საქართველოს გეკნებად იქნება თქვენი. აღარ არის საქართველო თქვენი. გუჟი იმის არის იყოს, ჩემი მეუღლე ეძახდა რუსეთი საქართველოს აღარ დაარტყავს, ის უკვე იმisia რუსეთის არისო და რაღატო უნდა დაარტყასო, ერთი მაინტერესებსო და მართალია ჩემი მეუღლე, იმედია, რუსეთის ნაცილი ვართ უკვე. сапатриарху руссцев эккутних и სახელმწიფო руссцев эккутних да аба ра рато она даардгас ხალხი ვეღარაფერს მე ერთი ინასარიძე გამოხტა და რაღაცა ყვირის აკდა რას უშველის ერთი ინასარიძე ეგეც იმაში არის ერთი კაცი სამარა ერთი კაცი სამარა როა ყველა ეგეც გუშინდელ ფილმში იყო ზუსტად эх расиза ერთი კაცი რო გjera ვერაფერსაც ვერ მიაღწევ ვერაფერს შენ თუ ქრისტეს ელოდები რომ მოვა და ის გადაგარჩენს ღმერთო ჩემო ღმერთო ჩემო შეგვიცხალე წავედი ახლა მეგობრო რა ვიცი სანამ საქართველოსა ვიზეイმოთ და მეരെ აღარ იქნება და მეരെ ჩვენმა შვილებმა იдарდონ აი დარდი აი პირიქი ესეი ქართლებს პირიქით უნდა ელაპარაკო მომotrialo ყველაფერი დაუდ თავდაყირა და ის თავდაყირა ესმით. ნუ ზაც გოგო გეოგრაფიული მდებარეობა ორ ზღვა შუა კავკასია საქართველოს აზერბაიჯანია ერთი გზისა და მთის სისტემას უთხრიან ზირს გოგო ნავ თوبي კავკასია არა მარგანეცი ეკოლოგია ეკოლოგიური კატასტროფა გველის გიწვით მეერე ხმა გაიწვით მეერე ხმა და რუსეთი ახლა გამრჩენელი რუსეთი არა ტრაწია გამრჩენელი შენს კიდე ბიჭო რა რუსეთი рис რუსეთი გაჭერდით ახლა თორე არ აგაფეთგებთ მართლა ყველას რუსეთი გადაგურჩე? რუსეთი შეიძლება რა ვთქვა რომ დის გადაგარჩინა რუსეთმა რომ ეხლა გადაგარჩინოს რუსეთი თუ გადაგარჩენს თავისუფლ მიგიწაცებს თავისუფლ იქნები იმისი აა გაორება მიარბჭის მაგრამ აბა წარმოიდგინე სულ ცოტა 30 ადამიანი შეიკრიბა სახში და ფეხბურთს უყურებს მესმის ხატונה მესმის შენი შენი ემოციები შეიძლება მე მე წופილوار დავცლებიوار ფეხბურთზე ემოციები წამოსულა რა და მეც გამიგია რა არის რა მაგარია ფეხბურთი მაგრამ ეს არის ერთგვარი დამონება და ამას ვებრძი მე რაშიც გვიმონებენ არაფერს არ ვეთახმები ყველას არ უყარს ფეგბურთი და ვერს ვერაფერს ეთクイ მეც უყურებ და გამიხარდა კი ბატონო რაზია საუბარი 1 რამ მაინტერესებს ამ ხელამასა რომ გამოვიდეს და მოითხოვოს თავისი სასიკეთო კანონი მიაღებინოს და ამდენი აუწყოკი კიბოიანი და დაავადებული ბავშვებს გვერზე გადაუდგეს დაუდგეს ხომ გადაარჩენენ ამ საწალხავს კი გადაარჩენენ ექსიხარული ძროებითია არც ევროპას ჭირდება ჩასვრილი და და ხს აქ სული ქვეყანა და არც ღმერთს როდის ვისწავლეთ სიმართლეს კი რამაზი ეგრია მართლა ეგრია ნუგზარი 200 წელია მესამე კარუსელს გვიтряალებენ სიცროე ყველაფერი ამდენი ხალხი მართლა ერთbashat რო გამოვიდეს და ზუსტად აი ესეთი რეაქცია გამოხატოს როგર્સ გუშინ გამოხატა იმის ძინააღდეგ რომ ეს უსამართლობა ამდენი ამდენი მამათმავლობა საპატრიარქოში ამდენი ჯერ საპატრიარქונה გაიწმინდეს მე პირველ რიგში საპატრიარქ ზვეტაკები ხოლმე სახელმწიფო სახელმწიფოს არ უნდა ედაკოს ძくいანი ადამიანი პირველ რიგში თუ ჩვენი ეკლესია ანუ შიგნით ვინც არის ის გასაცმენდია ჯერ ის უნდა გაიწმინდეს და მე საპატრიარქ სახელმწიფო ამიტომ ყოველთვის ვეტაკები ხოლმე იმას ვინც ერის მამად წოდებულია და ვისაც ვინც მამად მავლობაში არის ნამხელი. აგერ წამალაიძეს გამოვიდეთ ამ ხილა, ხო? აა მომისმინეთ რა ერთი წუთით რა. თქვენ იზეიმეთ ფეგბურთი და აი ამquela ფეგბურთი ფეგბურთელ ბიჭებს რომ მე მგონი ეგენიც მამათმავლები არიან, თუ არ ვცდები, რა ეხა დამეტაკება ყველა. აა აბა ის ფეხებს გამოჩენა რა არის? მოდელებივით რო რო იწევენ იმ შარვალს. ტრიკოს არ გინახავთ ეგ რო ცეკვავენ და თან ფეხებს რო აჩენენ იქ მარცხენა ფეხს მარცხენა ფეხი აიციათ ერთმა ორმა რაღაცა მეピდარას და ეგ უბრალოდ მეママთ მავლა თითქოს ეგ ჟესტი მაგრამ არ აურუშავს ალბათ ჩემ ითვალი ხონა ერთ ხედავს კიდე უფრო ხოდა ერეკლე მეფე სადა სალომონზე და დედა მოხნეს იმის მერე დასავლეთი და ჭრდილოეთი ერთად გიხნავს პატროן უკვე ორას წელია გვაბოლებენ გოგო გოგო კარგი სიტყვაა სხვათა შორის ძალიან მაღალ სიხშირიანი სიტყვა არის მომწონს ეს სიტყვა ხო და მეც მაგითო მყვირიwa ნუ გზარ რომ დედას გიხნავენ და ჩვენ კიდე ფეხბურთზე ავვარდით ხო და რა ვიცი მე ძალიან ისეთი ვარა სერიოზული ეთყობა ამ გამჩენმა სერიოზული გამაჩინა მამაზეთიერმა რაღაც ძალიან ლამაზი თვალები მიჩანს ამ შუქზე მართლა ლამაზი თვალები მაქიცი რა ლამაზი თვალები მაქ ხო და იმitsu ძალიან ლამაზი თვალები ხონდა გუშინ მსخيობს და ძალიან მომეწონა. მე მგონი შემიყვარდა. ხო შეიძლება ვიხუმ რა? ხო. მაგრამ სამწუხაროდ ისიც ისი ყופה ებრაელი და არაბები გამომივა მაგასთან. როგორც ყველა ჰოლივუდის მსخيობი ებრაელი არის, ისე თავად როში ვიცაცა თამაშიებენ ებრაელია. რა თქმა უნდა მაგად ღერჯია, ბურთი და მოედანი. ერეკლე მეფესა და სოლომონს ის წავიკითხეთ. ჩვენ გავიკითხე ხოლმე რატომაც გავღიზიანდით ამ დეგენერატული ემოციების გამო, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა გვენგრევა თავზე და ჩვენ გვგეზეიმება ფეხბურთში გამარჯვება. ხვდებით რა შეასაქმე? აი ახლა რომ სრული მასშტაბით ავიღოთ სიტუაცია რა. ნორმალური ნორმალურად მოძrownი ადამიანი. იგომია, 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 იგომია და საქართველოსი ფეხბურთიგები. Yes, საქართველოსი ფეხბურთი მოიგეთ. Yes, ომია ყველგან, მაგრამ идيرهგემი, მაგრამ ყველაფერი რეიგზეა. თავარია ჩვენებმა, ფეხბურთი მოიგეს. რა მაგები ვართ. მაგريبი ვარც. ვიცი ესეთ დახლობი ესეთი რაღაცა რა მე ხლა მე ხლა რაც გავითამაშე ეგრე წარმომიდგენია ყველა ვინც ზეიმავს დღე დღევანდელ დღეობაში რამის ზეიმავს. სუ მიკვიდა რა გერმანიაში რომ ვიყავდი. ხალხო შეხედეთ მეთქი შიმშილი, ადამიწაზე. ეს არის ის არის უსამართლობა არის და ყველა ბელენჩვერივით და მებული ადამიანებივით ზეიმობდა ამ ფეხურც ყოველ კვირა შეიძლება ყოველ შაბათკვირას ესეთი რაღაცა იყოს და აი ეხლა ბარტელები შეიძლება უwertენენ ყოველ შაბათკვირა ზეიმს დეგენერატულ ზეიმს და აბა თქვენი ცით აუშენდით ხალხო აუშენდით 17 წელია ნუგზარი წელს 17 წელია რეპრესიებში ვცხოვრობ გოგო ტრაკში არა ერთგზის ნახまり ცრუ მართმადიდებები გვაბოლებენ ცრუკაცონები მედიკოსა და დინას თვალები გაქვს მედიკო და თინა ვიღარიან აზია რوار ბევრი რამი ბევრი რამში გეთხები რუსეთში რომ არ ყოფილიყო აღმოსავლეთ ირანი იქნებოდა საქართველოს თურკეთი ირანი ეკნებოდა დსავლეთი თურქეთი. მ აიცა ვერ გავიგე რა. ბევრ რამეში გეთახვები. რუსეთი რომ არ ყოფილიყო, აგმოსავლეთი ირანი ეკნებოდა დსავლეთი თურქეთი. აა 1-ლazemecineba Merkuris Pidarastis imgheraze rom zeimoben chempionobas. ა დაგველია ქართული სიმღერა თელ მსოფლიოში პედარასტი მერკურის სიმღერაზე ზეიმობენ ჩემპიონობას და სიღრმისეულად არ ფიქრობენ, რაs ნიშნავს. პიჩო სიღრმისეულად რო ფიქრობდ ეს ხალხი ამ დასილაპარაკებდი. სიღრმისეულად რო ფიქრობდ ეს მე მოვისმენდი რა მე საინტერესოს მაგადგან აა team soplej ipidarast merkuris simgheraze zeimoben chempionobas da simghmiseoulat arfikropen rasnishnas es kho megobrebo ay zostat gushinal filmi dan geubnebhit ram მოს ჰოლივუდი ხო საერთოდ გა გაწოდის შენ იმ ინფორმაციებს რაც სინამდვილე და რატო გეტყვით რა ჰოლივუდის ჰოლივუდის პროპაგანდა ესეთია რომ ყველა ინფორმაცია მიეწოდეს ხალხს რომლითაც გატყუებენ რომ თავისი შინდისი დაიკმაყოფილონ მაგად ეს ესჯერად რომ რახან ისინი გააჟღერებენ ამ საკითხს ხალხში მათ აღარ მოეკითხებათ მამაზეთიერისგან და ეპათიებად ნუ შეიძლება მართlasz ეგრე იყოს რა. და ჰოლივუდი გაგუშღერეს გუშინ ახლა მაგალითად ამ ფილმის მეშობით რომ აა რწმენა ადამიანზე ბატონობა, რწმენა არის, რწმენ არის ყველაზე დიდი მიარაღი ადამიან ადამიანზე როი ბატონო. და ყველაზე აა ატომურ ატომურ bomb-ზე მაღალი ირაღი არის რწმენა. და აჯერი ადამიანი და პირმა დაგერე და გამოყვება და შეიძლება შეეწიროს კიდევაც შენი გულისთვის ერთი ადამიანის გულ, ერთი მესიის გულისთვის შეიძლება მთელი აა მილიონობით ადამიანის შეეწიროს. აი ეს ეს გაგვიჟერეს გუშინ ჰოლივუდში ამ ფილმში დიუნ, ესექვია ფილმი და გვითხრეს რა, მაგრა გეკაიფებით, ო, მაგრა გამასხარავებთ, ო და ვაფშე, ო ხე ჩვენ ხელში ხართო რა, აი ეგ გითხრეს ამ ფილმით. და მ ის მესია, მესიად მოსული, რომელიც ვითომდა თავი დან არ უნდა რომ იყოს მესია, საბოლოო ჯამში მაინც აირჩევს მაგ გზას, იმიტომ რომ დაინახავს მომავალს და რაღაცა სიცოცხლის წყალს დალევს, რომელიც გადაურჩება და იქიდან დაინახავს და საბოლოო ჯამში მაინც აირჩევს იმ გზას გოგოს გამო. სიყვარულის გამო. ხო და მე ეს გოგოს მე მე სხვა გა ეჩითება უცبات ეს გარიგებ გარიგების მაღალფარდონული გარიგების სიტუაციაში მოხდება ეს ბიჭი და ამ გოგოს ეთქვის რომ ეს შენ უყვაველ ძვი მეყვარებიო და იმას აირჩევს. ნუ მოკლედ ერთი სიტყვით იგივე ერთი ერთში რაც ხდება. საგარლოგიკია რა მთელ სოფლიოში რაც ხდებოდა ისტორიაში დაგიდეს წინ აი რატომ ხდებოდა ეს ყველაფერი სამეფო კარზე ეს თამაშები დღესდღეობით ეს თამაშები და ამავე დროს უყურეთ რა კარგი ფილმია ძალიან ვინ სიღრმსელოთ შეხედავს და ვინს ღვანდელობაში გადმოიტანს იმ ტექსტებს და იმ მონაცემებს რაც იმ ფილმში არის მიხვდება რაშიც არის საქმე როგორ კარგად უჭიროთ. როგორი კარგად გიცნობენ ჯერ ფსიქოლოგიურად რა კარგად უჭიროვხართ ხელში. აი მაგას დაგანახებენ. და პირდაპირ გეუბნებიან რა რომ ჩვენ გიცნობთ თქვენ. თქვენ ვერ ვერ მოგვატყუებთ ვერაფერს. ყველანაირი ზალა გვაქვს იმისათვის, რომ თქვენ დაგიმონოთ, დაგიმორჩილოთ და აგერ ფეხბურთშიც მოგაგებინეს. მ ნეტავი ასეთი გაერთიანებული სულიერი მანახა საქართველოს აა გაგვა ღმერთიანე გაგვა ღმერთიანე უფალო და გონება გაგვინათლე. ამინ. დაიცა, ავედი ახლა მე მეგობრებო. ვინც მიხდება, მიხდება, ვინც ვერიხდება, იმას აზრი არ აქვს. და араუშავს მე იმასაც იმისთვისაც მზად ვარ რომ კუდიანი მიწოდოთ და შემაკისეული ასე უწოდებდნენ სხვათა შორის ქრისტესაც და ქრისტეს გზაზე სიარული ვისაც სურს იგივე უნდა გაიაროს ხან airway-ს ჯარცმაც უნდა იქისროს ხო და თუ ქრისტეს გზაზე სიარული აირჩიე როგორც მე აირჩიე ქრისტეს გზაზე სიარული შენ ფეგვური და ესეთი უკაცრავად რა ან თუ ძიცით ყვა მინდოდა ეხლა მე ხмара მაგრამ აღარ ვიხმარ გარგი იყოს პატივს გცემთ მაინც აღარ გაგახარებს რა იმიტომ რომ შენ გაგახარებს ის რაც მართლსასრულოა მაგრამ სამწუხაროდ მართლსასრულო რაღაცები ნაკლებად ხდება ამ დედამიწაზე ხო იცი რატო იმიტომ რომ ზუსტად იმიტომ იმიტომ წინასწარ მეტყოლებაშია რომ ეს კაცობრიობა არის სიკვდილისთვის განწირული ყოდა მე რაშუაში ვარ, მე אביჩე ქრისტეს გზა. მე არ ვარ ქრის ციკტილისტის განწირული მე ვარ, სამუდამო ცხოვრებისთვის შექმნილი. ანუ უსა სრულობაში ვარ, იოტაში გავჯერი და ჰემერვე შევიძინე. ასე რომ მეგობრებო, გისურვებ ჰემერვეში აძრომას, იოტას მოპოვებას, იოტაში გა გაძრომას. გემშიდობებით მომავალ შეხვედრამდე საუკეთესო სურვილებით სოფლიო მასშტაბით საქართველოს საოცრებები ეგეტებინოს მარტო ფეხბურთში არა სულიერებაშიც